თელავის თეატრში ლეგენდარული ქორეოგრაფიული ანსამბლი სუხიშვილების კონცერტი გაიმართა. წარმოდგენილი იყო საიუბილეო პროგრამა, რომლის ფარგლებშიც ანსამბლი საქართველოს თითქმის ყველა რეგიონს ესტუმრა. ვინ ესწრებოდა კონცერტს და რა კომენტარი გააკეთა კონცერტის დასრულების შემდეგ ანსამბლის დირექტორმა ნინო სუხიშვილმა? ირაკლი ცოცანიძეგი ამბობთ. ქართული გენია, ქართული სული და ისტორიის უკვდავება. ასეთი ეპიტეტებით შეამკეს ანსამბლ სუხიშვილების მოცეკვავეები თელაველებმა. ქართული ნაციონალური ბალეტის საიუბილეო ტურნეს ფარგლებში თელავის თეატრში კონცერტი გაიმართა. სავსე დარბაზი და სცენაზე დანთებული ქორეოგრაფიული ცეცხლი იმაზე მეტყველებდა, რომ სტუმრებიც და მასპინძლებიც ერთმანეთთან შეხვედრით მოხიბლულები იყვნენ. კლასიკამდე აყვანილი ტრადიციული ქორეოგრაფია და ახალი პროგრამისთვის დამახასიათებელი ელემენტები მაყურებელმა ერთნაირი აღფრთოვანებით მიიღო და კონცერტის დასრულების შემდეგ აზრიც გაგვიზიარა. ალბათ ერთადერთი სიტყვა აღფრთოვანებული. ეს არის უმაღლესი კვალიფიკაცია. უმაღლესი დონე, თუ კი რამე შეიძლება იყოს ამ სფეროში. ძალიან მაგარი კონცერტი იყო, ესეთ კონცერტზე არასდროს არ ყოფილიყო და ყველანი ძალიან ბედნიერები ვართ. ღონისძიებას კახეთის გუბერნატორი მოადგილეებთან ერთად ესწრებოდა. მოგვიანებით სუხიშვილების გამოსვლა გუბერნატორის მოადგილე გივი მეტრეველმა შეაფასა. სუხიშვილების ქორეოგრაფიული ანსამბლის ვიზიტი დღეს თელავში მიმდინარეობს სრული ანშლაგით, ბატონებო. ძალიან საინტერესო წარმოდგენა აქვს. ისინი გვაუცხებენ ჩვენ ყოველთვის თავისი ახალი დეტალებით და ახალი კომპოზიციებით. თელავში ცეკვის ძალიან დიდი ტრადიცია არსებობს. რამოდენიმე წარმატებული ჯგუფი ფუნქციონირებს და მეტუმეტეს ამ საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სუხიშვილების წარმოდგენები და ვიზიტი კახეთში. წელს განსაკუთრებულად მოველოდა თითოეული ჩვენთაგანი 70 წლის იუბილეის ანსამბლს თელავის მერიის სახელით მერიის კულტურის სამსახურის უფროსმა ფიქრია ყუშტაშვილმა მიულოცა და სიმბოლური სამახსოვრო საჩუქარი იესო ქრისტეს ხატი გადასცა. თელავის მაყურებელთან შეხვედრით გამოწვეულ აღფრთოვანებას ვერც ანსამბლის ხელმძღვანელობა მალავდა. ილიკო სუხიშვილის თქმით, საიუბილეო კონცერტი, რომელიც თბილისში გაიმართება, სიურპრიზებით და მსოფლიო დონის ვარსკვლავებით იქნება გამორჩეული. აღნიშნავთ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება საიუბილეო კონცერტი, სადაც რა თქმა უნდა, ბევრი სიახლეები გვექნება, ეყოლება დაპატიჟებული სოფლიო ბალეტის ვარსკვლავები. ვაპირებთ, რომ მათაც მივაღებინოთ მონაწილეობა ჩვენ პროგრამაში და ბევრი კიდე სიურპრიზი ელის მაყურებელს. თელაველი მაყურებელი გვაოცებს ჩვენ და ძალიან თბილი შეხვედრა მოგვიწყეს დღესაც და ძალიან ბედნიერები ვართ, აქ ჩამოვდივართ ყოველთვის დიდი სიხარულით და ეს მუხტი, რაც ჩვენგან მიდის, ორი იმდენს ვებულობთ მაყურებლისგან. ეს არის ჩვენი საიუბილეო წელიწადი, ჩვენ შევეცადეთ, რომ ამ პროგრამაში მოგვეგროვებინა და შეგვეკრიფა ყველა საუკეთესო ცეკვა 70 წლის მანძილზე, რაც კი დადგმულა, როგორც ძველი, ისევე ახალი პროგრამებიდან. თბილისში გასამართ გრანდიოზულ კონცერტამდე კი მსოფლიო ქორეოგრაფიის სიამაყე, ქართული ნაციონალური ბალეტი საქართველოს თითქმის ყველა რეგიონს ეწევა.